გასული 2023 წელი გლობალური ბირჟებისა და კომპანიებისთვის გამოწვევებით აღსავსე აღმოჩნდა. მიუხედავად მსოფლიოს მასშტაბით გაუარესებული ეკონომიკური მდგომარეობისა და გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკისა, რამდენიმე მსხვილი საერთაშორისო კომპანია მაინც არ მოერიდა გაფართოების სტრატეგიის განხორციელებას და სხვა კომპანიის შესყიდვას. უმსხვილესი გარიგებების რეიტინგის სათავეში ამერიკული ტექნოლოგიური გიგანტი Microsoft-ია, რომელმაც ვიდეო თამაშების მწარმოებელი სტუდია Activision Blizzard-ი რეკორდულ $69 მილიარდს შეიძინა. მართალია, გარიგება თვეების განმავლობაში მარეგულირებლების მხრიდან ზეწოლის ქვეშ იყო, თუმცა წელს გარიგება წარმატებით დასრულდა და ამ ტრანზაქციის წყალობით Microsoft-მა ვიდეო თამაშების გლობალურ ინდუსტრიაში პირველი ადგილი დაიკავა. ამ კოლოსალური თანხის სანაცვლოდ Microsoft-მა წვდომა მიიღო Activision Blizzard-ის პორტფელთან, რომელიც ისეთ პოპულარულ თამაშებს მოიცავს, როგორიცაა მაგალითად Call of Duty, World of Warcraft, Diablo, Overwatch, StarCraft და Candy Crush. Activision-ის შესყიდვა Microsoft-ს შემოსავლების გაზრდაში დაეხმარება. ანალიტიკოსების პროგნოზით, ამ გარიგების შედეგად ვიდეო თამაშების ინდუსტრიიდან მიღებული წლიური შემოსავალი $24 მილიარდს მიაღწევს და ის წლიდან წლამდე მდგრადად გაიზრდება. თამამად შეიძლება ითქვას, რომ Microsoft-მა სტრატეგიული გამარჯვება მოიპოვა და ამ გარიგების პოზიტიურ შედეგებს მომდენო წლების განმავლობაში უფრო მკაფიოდ დავინახავთ. 2023 წლის რიგით მეორე უმსხვილესი გარიგებაც ტექნოლოგიურ ინდუსტრიას უკავშირდება. კერძოდ, ნახევარ გამტარი ჩიპების მწარმოებელმა Broadcom-მა კომპანია VMware-ის $61 მილიარდს შესყიდვის გადაწყვეტილება მიიღო. VMware-ი კომპიუტერული პროგრამებისა და cloud service-ების უზრუნველყოფის სექტორის ერთ-ერთი უმსხვილესი მოთამაშეა. Broadcom-ი კი ტექნოლოგიური ინფრასტრუქტურის ბაზარზე ნამდვილი გიგანტია. გარიგების შედეგად კომპანია Broadcom-ი VMware-ის ექსკლუზიურ სერვისებთან და რესურსებთან მიიღებს წვდომას. წვდომისთვის ვიტყვით, რომ Broadcom-ის საბაზრო კაპიტალიზაცია $455 მილიარდს შეადგენს და ის ნახევარგამტარების ინდუსტრიის ერთ-ერთი გლობალური ლიდერია. რიგით მესამე უმსხვილესი გარიგება ენერგეტიკულ სექტორს უკავშირდება. ამერიკულმა ენერგეტიკულმა გიგანტმა Exxon Mobil-მა $60 მილიარდს Pioneer Natural Resources იყიდა. მსგავსი მასშტაბის ტრანზაქცია Exxon-ს 1998 წლის შემდეგ არ განუხორციელებია, რაც ამ გარიგების მნიშვნელობაზე მიუთითებს. ამ გარიგების შედეგად Exxon-ი პორტფელის გაფართოებას, ახალი საწარმოების მიღებას და ბუნებრივი რეზერვების მოცულობის გაზრდას შეძლებს. მოგახსენებათ, ბოლო პერიოდში ენერგეტიკული კომპანიები აქტიურად ცდილობენ პორტფელის დივერსიფიცირებას და Exxon-ის ეს ნაბიჯიც სწორედ ამ მიზანს ემსახურება. რაც შეეხება უშუალო ტრანზაქციას, $60 მილიარდს ცხადია Exxon-ის ხელმძღვანელობა ნაღდი ფულის სახით არ გადაიხდის. ეს იქნება ეგრეთ წოდებული აქციების გაცვლა, ანუ Exxon-ი ბირჟაზე საკუთარ აქციებს გაყიდის და მიღებული თანხით Pioneer-ს გამოისყიდის. ამ სახის ოპერაციის ჩატარების ფუფუნება Exxon-ს ნამდვილად აქვს, რადგან მისი საბაზრო კაპიტალიზაცია $403 მილიარდს აჭარბებს. შესაბამისად, 60 მილიარდიანი ინვესტიცია Exxon-ისთვის პრობლემას არ წარმოადგენს. მორიგი გარიგებაც აგრეთვე ენერგეტიკულ სექტორს უკავშირდება. 2023 წელს ამერიკულმა Chevron-მა კონკურენტი კომპანიის Hess Corporation-ის $53 მილიარდს შესყიდვის გადაწყვეტილება მიიღო. ამ გარიგების შედეგად Chevron-ს საწარმოო შესაძლებლობების გაზრდა და დამატებითი რესურსების ათვისება შეეძლება, რადგან კომპანია Hess-ი მსოფლიოს მასშტაბით $1 მილიარდ აქტივებსა და ინფრასტრუქტურას ფლობს. რაც შეეხება უშუალოდ Chevron-ს, ეს ენერგეტიკული გიგანტი $293 მილიარდს და ბირჟაზე შეფასებული და სანამთობო ტიტანების რეიტინგში იგი მესამე ადგილს იკავებს. ბიოტექნოლოგიურმა გიგანტმა Pfizer-მა კიბო საწინააღმდეგო წამლის მწარმოებელი ფარმაცევტული კომპანიის სიგენის $53 მილიარდს შესყიდვის გადაწყვეტილება მიიღო. ექსპერტების შეფასებით, კიბოს წინააღმდეგ ბრძოლაში სიგენის პრეპარატებს წარმატების ყველაზე დიდი შანსი აქვთ. კომპანიის ასეთი ძვირადღირებული შეფასება სწორედ ამ ფაქტით არის განპირობებული, მიუხედავად იმისა, რომ კომპანია ამ ეტაპზე შემოსავლებს უბრალოდ ვერ აგენერირებს. თუ კი სიგენის პრეპარატი მარეგულირებლისგან საბოლოო დასტურს მიიღებს, მაშინ მისი ახალი მფლობელი კომპანია წამლების გაყიდვით კოლოსალური შემოსავლების მიღებას შეძლებს. სწორედ ამიტომაც მის შესასყიდად Pfizer-მა $43 მილიარდი გადაიხადა.